ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც ჩემო უცნობესმა აკურთხა ეპისკოპოსად, ერთ-ერთი პირველი ვიყავი ბარშავის, ესე იგი, ესე 91 წელი და ასე რომ გავიდა 91 წელი და მე კიდე რაც მე ვარ, მეთაური ასე რომ მის უცნობესობის ყველა აი ამ უდიდეს შრომას და უდიდეს ღვაწლს უყურებ ჩემი საკუთარი თვალი და მე ვარ ბედნიერი რომ ესე იგი მის უცნობესობა მინება და ჩემი კურთხევა და მის გვერდით გევა წმინდა სინოდის წევრი ვარ უცხოთად და ასე რომ ჩემ დროს მაგალითად ესე იგი თლის ქუჩაში გამოჩენაც კი ძალიან ძნელი იყო და ხალხში არ იწოდა და ხალხიც არ იყო უცნობი სმს და კარგად გახსოვთ და ახლა მეხარო თითქმის ყველა ოჯახში უცნობი სურათი აქვს უცნობი აღიზიელებენ და ვერცე თითქოს ყველა ოჯახს თავის წევრია, თავის მამა, და რა ხარ დიდი წარმატება არის. ეს უცნობესობისა და მე აი ამ თემამდე მეორე ამბიცი ხალხისა და მეგობარი ასე რომ როცა ეს მენეჯა თავის უფლება აღმოჩნდება ხალხს წირდებოდა. ეკლესია წირდებოდა ღმერთი და ეს კიდე აგზავნული იყო ათეისტების დროს, რომლის დროსაც მე ასე ვთქვათ აღვიძახე. და მე ასევე და ასე ვთქვათ ეკლესიაში მივიყავა ბებია, პატარა როცა იყავი, ჩვილი იყავი, ვიყავით მოწამეთაში, მოწამეთის მონასტერში, ქვიბულიდან და მე მახსოვს მაგალითად იქ გამოდიოდა ღვთაემთავარი და როგორ იმოსებოდა ძალიან პატარა და მახსოვს იმის ქუთაისზე და მომავდა ღვთაემთავარი ქუთაისზე და როცა იყო დასასწაული და აი ბებიას მაგალითად აძლევდნენ ეპისკოპოსს და როგორ იზარებოდა ეულოგია ერქვა და დაამახსოვდა ეულოგია ქეთა აღსავსე ახალობა და ამსიბას კითხავენ დასავლეთ საქართველოს ეპისკოპოს საცხოვრებელ ბოლოს საჩუქრად და ასე ვთქვათ პირველად ექნი ვიყავა, მაგრამ მე რა თქმა უნდა სკოლაში ეს ათეისტური ეს კომუნისტური ეს და ჩვენი ოჯახი ხალხის მოწმუნე იყო, მაგრამ მე ეს ინჟინერი გავხდი და მუშაობდი ინჟინერად და ამოდეს იყო მოწმუნე და მე მაგალითად ნახსოვს კარგად ქრემეობის ქადაგებები და სწორედ სტუდენტი ვიყავი დავით ნახოთის გადაგებებს ეცრუნდი. რაღაცა ეკრანი იყო ძალიან ცნობილი გადაგებები და საერთოდ ძალიან ცნობილი პატრიარქი იყო მაშინდელ მსოფლიოში. რაღაცა მე როცა ბავშვი ეპისკოპოს და უცხოში მიხდებოდა წასვლა და უცნეს გონზან და მაშინ და როგორი საგარეო გამოფილებაც ესე იგი ეს ხელმძღვანელის მოადგილეს უკან და ხდებოდა უცხოში წასვლა. ეგრეთ იქ ახსრულებით მომდინარე არც კიცოდა ჩვენ ქართლები ვიყავით. ამბობდნენ აი ეფრემმა ეს თქვა საქართველოს და სეფთელ მთაზეს ამბობდნენ უცხოეთში აი დიდ შეკრებებზე მართლმადიდებელი ეპისკოპოსის შეკრებებზე. ხო და მე მახსოვს რომ ეფრემის გადაგებას სიონში დიდი 25 ადამიანი თუ ესწრებოდა. მე ის რომ იმის დაგზარაც ვიყავი თქო და მახსოვს ბევრი ხალხი მოვიდა ძალიან რა დავითის კადეგები მოხსნა და იმის დროს ასე თქვა შეიძლება ოცდები მაგრამ 1-5-6 ადამიანი ისიც მოხუცი ქალები მარტივად მოხსნა საერთ თვალზე მიდგას და ჩვენ უძინეს ის დროს უკვე რა თქმა უნდა განცხადოთ ხალხება არის აკაც მაგათი თვითონ აკაც კი აი ტაზარშიც ნუ ასე იგი თეულების ხოლმე და კაცები არჩეულდნენ და ახლა კიდე ბაცები, ბავშვები, ახალგაზრდა ასულები, კონსულები, ჩვენი ინსტიტუტები არა და დიდი ნაკადი არა, ახლა ვხედავთ მაგათი გუშინო, რომ ძირითადად მოხსენ კი არა, სულ ახალგაზრდები იყო, თან პატარებიც კი ბაცებს. ხოლო როცა ინჟინერი ვიხარო და მოწმუნეება. როდესაც უცნობეს ვარ დამენახა ხალხში, კადეგები თუ შევამჩნია. და შემიყვანეს ერთხელ უცნობეს. ცხოვრება. უცნობეს ვარ ვიხარო. რო დასად მუშაობ, როგორ მუშაობ და მე რომ მითხრა, ეს იგი ისეთი დარბაზი იყო მოხატული, აი ძველი საპატრიარქო არის, ჩერტეს ისე რა. და თვითონ ის ის მადლი და ის გარემოში კიდე თემზე როგორი მადლი ეს. ადამიანის თვალი ვიცხებს ყველაფერს. მითხრა რომ მომეს. საუნდა დატოვო სამსახური და მოხვიდე ჩვენთან ეკლესიაში. ხო და მე როგორი აზრა ისა. მე როგორი ეს აღწერეთ ისე ისე რა მუშაობ. მე კიდე მომიჯე მომიცია ისმის დაგვარ დაგვარ და კიდე მითხრა უნდა დატოვო სამსახური და მოხვიდე ჩვენთან
ასევე ბრადას დავტოვებ ეს მსახურება ინჟინერის საერთოდ ინჟინერის მსახურება ერთ-ერთი მსახურებაა მსახურები და აპარატურა აპარატურა კლინის აპარატურის და ხტის მსახურება კიდე ესე რომ ხტის მსახურები ასევე და ახლა რაღაც დაიბოლო იმას გეტყვით მე რაღაც ძალიან გახარებული ვარ ახლა მაგალითად ცნობის ბოლო სხდომა რო იყო ეს ნოტა ძალიან დაადგინა რომ მაშინ უნდა შეიქმნას საქართველოს ობიექტური რეალური ისტორიის შემსავლელი ჯგუფი და მის ხელმძღვანელად მე დამნიშნა და იქ დაწერილი არის და ქართველოს სხვა გამოცემა ძალიან რო ეს რეალური ისტორიის შემსავლელი კომისია და პატრიარქის ძალება არის ეს უკვე მის ხელმძღვანელის ხელა და ახლა ეს იმ გამოიწვია რომ ეს ისტორიული და კომუნისტური და რუსული რეჟიმი ჩვენ ისტორიას ამახინჯებდა და ახალბედა და საჭიროა უკვე თქვა ჩვენ ისტორიის ნამდვილი სახის წარმოჩენა და ეს არის ზიზიფოსის კურთხევა და სწორის თავი. მეცა.